მოგესალმები. ეს არის დღის ქრონიკა. ვენეციის კომისიამ იმსჯელა და გამჭვირვალობის შესახებ კანონზე დასკვნა გამოაქვეყნა. დასკვნამ მტკიცე რეკომენდაციას იძლევა კანონის ამჟამინდელი ფორმით გაუქმებაზე. ვენეციის კომისია ფიქრობს, რომ ეს კანონი გამოიწვევს მნიშვნელოვან უარყოფით შედეგებს გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებაზე, კონფიდენციალობის უფლებებზე, საჯარო საქმეებში მონაწილეობის უფლებაზე და ასევე დისკრიმინაციის აკრძალვაზე. კომისია ფიქრობს, რომ თითქმის თვენახევრიანი პროცედურის მიუხედავად საკითხი დაჩქარებულად მიიღეს. კომისია ასევე აცხადებს, რომ დარღვეული იყო პროცედურები და იმის მიუხედავად, რომ მრავალსაათიანი საკომიტეტო და პლენარული განხილვები პირდაპირ ეთერების რეჟიმში ჩატარდა, რომელშიც ოპოზიციასთან ერთად არასამთავრობო სექტორიც იყო ჩართული, დაინტერესებულ მხარეებს პროცესში ჩართვის შესაძლებლობა არ მიეცათ. ამ და სხვა არაერთი დეტალის გათვალისწინებით ქართული ეთნობა მიიჩნევს, რომ დასკვნა მიკერძოებული და, რაც მთავარია, სამართლებრივი არგუმენტებისგან დაცლილია. სხვა მხრივ გაუგებარია, რას აკეთებს დოკუმენტში პუნქტი საპროტესტო აქციების შეფასების შესახებ, რომელიც კანონის სამართლებრივ რევიზიას უნდა ატარებდეს. ვენეციის კომისია ასევე ადგენს, რომ არასამთავრობო სექტორს გამჭვირვალობის ვალდებულება არ უნდა ჰქონდეს. მართლმადიდებლურად ძალამ ვენეციის კომისიის შეფასება პოლიტიკურ დოკუმენტად შეაფასა, ოპოზიციამ კი ვერდიქტად და იმბრალდებების მტკიცებულებად, რომ კანონი რუსული აქცენტების სულის კვეთებისაა. ამ თემაზე ვისაუბრეთ დღეს სტუმრებთან ერთად პარლამენტის ვიცე-სპიკერი ნინო წილოსანი და ასევე ექსპერტი ლადო ბოჟაძე უპასუხებენ ჩვენს კითხვებს. მესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს, ნინო წილოსანი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მე წავიკითხა ვენეციის კომისიის, ასე ვთქვათ, რეზუმეს და აქედან გამომდინარე დავიწყოთ საუბარი. ვენეციის კომისიამ მტკიცე რეკომენდაციას იძლევა კანონის ამჟამინდელი ფორმით გაუქმებაზე, რადგან მისი ფუნდამენტური ხარვეზები გამოიწვევს მნიშვნელოვან უარყოფით შედეგებს გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებაზე, კონფიდენციალობის უფლებაზე, საჯარო საქმეებში მონაწილეობის უფლებაზე და ასევე დისკრიმინაციის აკრძალვაზე. საბოლოო ჯამში ეს გავლენას მოახდენს ღია ინფორმირებულ საჯარო დებატებზე, პლურალიზმსა და დემოკრატიაზე. აი ესეთია დასკვნა. ხელისუფლების განცხადება მოუსმინეთ ამასთან დაკავშირებით, როგორც გუშინ ასევე დღეს, რომ ეს არის არა სამართლებრივი, არამედ პოლიტიკური დოკუმენტი და მოდით აი დავიწყოთ ამ თემაზე საუბრით. აი რა პუნქტები და ესე ვთქვათ აქცენტები ხდის ამ დოკუმენტს პოლიტიკურად რომ გაგვიმართოთ? მოგესალმებით თეა, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით ვისაუბროთ ვენეციის კომისიის დასკვნაზე, რომელიც ამ კომისიის ფუნდამენტური არსის სრულებით, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო დასკვნას აქვეყნებს და გვიგზავნის გულისხმობ იმას, რომ ვენეციის კომისიას აქვს უფლებამოსილება და აქვს რეკომენდაციის ხასიათი, რეკომენდაციების გაცემის შესაძლებლობა სამართლებრივ საფუძვლებზე და სამართლებრივ საკითხებზე, რის ნაკლებობასაც ნამდვილად ხედავთ ამ დოკუმენტში. სამაგიეროდ ძალიან ბევრი არის პოლიტიკური შეფასებები, უამრავი არის ფაქტობრივი და ძალიან უხეში უზუსტობები, რომელზეც ახლა თქვენ თავად ისაუბრეთ და პირობითად ის ფაქტი, რომ თურმე დაჩქარებული პროცედურით განვიხილეთ და არ იყო საჯაროობა და არ იყვნენ მხარეები ჩართული, რა თქმა უნდა, ეს თითოეულ მსმენელს და თითოეულ ადამიანს, ალბათ ამ საზოგადოების წარმომადგენელს, უკვე ნათელ წარმოდგენას აძლევს, რამდენად მიკერძოებული იყო და რამდენად ობიექტურობისგან დაცლილი იყო თავად ეს რეკომენდაციები და ეს დასკვნა. ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, თუ რა მსჯელობას ანვითარებს თავად თითქოს და სამართლებრივ ნაწილში ვენეციის კომისია. მაგალითად, ის ფაქტი, რომ გვიმტკიცებს თითქოს ჩვენი კანონმდებლობა, არსებული კანონმდებლობა იძლევა საშუალებას, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსება იყოს გამჭვირვალე, არის, არ ვიცი როგორ გითხრათ, ანუ პირდაპირ უზუსტობა და მათ შორის რეალობითაც და ნებისმიერ რაღაც კონკრეტული მაგალითითაც დასტურდება, რომ ასეთი საშუალება არ გვაქვს. დონორებთან საუბრის დროსაც, არა მხოლოდ არასამთავრობოებთან, მათ შორის დონორებთან საუბრის დროსაც, ჩვენ არაერთხელ დაგვიყენებია საკითხი მათ მიერ დაფინანსებული თანხების ერთობლივად გასაჯაროებასთან დაკავშირებით და სამწუხაროდ მათ შორის ყველაზე გახმაურებული და ყველაზე ცნობილი დონორების მხრიდანაც ამგვარი ინფორმაცია არ მიგვიღია. ერთ საინტერესო მაგალითს გავიხსენებ, ზუსტად აი ამ რაღაცა ნებათა ღელვის პროცესში სანიტარო ბიუროში მომიახლოვდა ქალი, რომელმაც მთხოვა, რომ არ მიგვიღო ეს კანონი და ასაბუთებდა ამ ასე ვთქვათ არგუმენტებით. მე ბოლოს მთხოვე, რომ ეთქვა და გადმოიგზავნა ჩემთვის, თუ სად შემიძლია მოვიძიო მაგალითად ამა თუ იმ დონორული ორგანიზაციის დაფინანსებული პროექტები და დამპირდა, რომ ტელეფონზე გავმიგზავნით და ჩვენი ტელეფონები უკვე ყველანაირი პერსონალური ინფორმაციის მონაცემების
დარღვევით, გაასაჯაროვეს და პრინციპში მათგან განსხვავებით ჩვენ არ ვუფრთხით გადაჭარბებულ გამჭვირვალობასაც კი. მოკლედ, ტელეფონზე მიგზავნის ლინკს ორგანიზაცია ნედის პროექტებთან დაკავშირებით, სადაც ბოლოს უკვე დისკუსიაში რომ შევედი და მსჯელობაში მანვე აღიარა, რომ ამ საიტზე, სადაც ჯამურად უნდა იყოს ნედის მიერ დაფინანსებული პროგრამები და პროექტები, მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაცია იძებნება 2021 წლის ჩათვლით, ანუ 23, 24, 23, 24, რა თქმა უნდა არ არის და ეს ინფორმაცია არის მალული და დაფარული და ამავდროულად ის ინფორმაციაც კი, რაც იდო, არ მოიცავდა რომელ არასამთავრობო ორგანიზაციას გადაეცა ესა თუ ამა თუ იმ პროგრამის განხორციელებისთვის თანხა. ეს ძალიან მარტივი მაგალითი არის და ძალიან ხილული მაგალითია იმისი, თუ რამდენად გამჭვირვალე არის. მოდით, ეს რადგან ეს დეტალი მოიყვანეთ მაგალითად, სხვათაშორის ამ დასკვნაში ესეთი რამეც წერია, რომ რადგან თქვენ აღნიშნეთ, რომ მცდარი ინფორმაცია თითქოს არსებული კანონმდებლობით არასამთავრობის გამჭვირვალობა უზრუნველყოფილია და რადგანაც თქვენ მოიყვანეთ ესეთ მაგალითად, ვენეციის კომისია ამასაც წერს, რომ თუ ეს ასე არ არის, მართლა ძალას მოუწევს უფრო მეტი არგუმენტების მოტანა და ამ არგუმენტების საფუძველზე მაშინ კანონში უნდა შევიდეს ცვლილებები, რომ გამჭვირვალობა იყოს უზრუნო. ასეთი ჩანაწერიც არსებობს. აი ამ მიმართულებას როგორ უყურებთ თუ მთლიანად ფიქრობთ, რომ ეს დასკვნა არის უკვე პოლიტიკური და ამას არანაირი გაგრძელება არ შეიძლება მოხდეს? ფაქტია, რომ რაღაცა შეიძლება იმედის მომცემი ხელჩასაჭიდი აღმოვაჩინოთ და ვიპოვოთ, თუმცა ეს არის სხვაში წვეთი, რაც ამ დასკვნაში იკითხება. ამ დასკვნაში სამწუხაროდ, ნამდვილად სამწუხაროდ, ვენეციის კომისია გვეუბნება, რომ თურმე არასამთავრობო სექტორი უნდა იყოს გაუმჭვირვალე, რომელიც ასევე ეწინააღმდეგება ევროკავშირის სხვა სასამართლო ინსტიტუციების მიერ გაცემულ ასეთ რეკომენდაციებს და გადაწყვეტილებებს, რომელიც ასევე ეწინააღმდეგება ზოგადად დემოკრატიული ქვეყნის მოწყობის პრინციპს და პრინციპს, რომ საზოგადოებას აქვს უფლება, ისევე როგორც პოლიტიკური პარტიების შემთხვევაში, ასევე ნებისმიერი საჯარო აქტორის შემთხვევაში კონდეს ასე თქვა უტყუარი ინფორმაცია ამ მათ დაფინანსებებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა არასამთავრობო სექტორი, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს კონკრეტული აზრის ფორმირებაზე, კონკრეტული პოლიტიკების შემუშავებაზე და ამდენი ხნის მანძილზე ჩვენ ხედავდით, როგორც პოზიტიური გავლენა, თუნდაც პოლიტიკის შემუშავების პროცესში, ასევე ხშირ შემთხვევაში ძალიან ნეგატიური ზეგავლენა ქონდა სხვადასხვა აზრის ფორმირების ფარგლებში, მაგალითად მართლმადიდებლურ ეკლესიაზე თავდასხმები და აი ეს რაღაცა კარგად დაგეგმილი კამპანია, რომელსაც რიგი არასამთავრობოები და მათ შორის მედია საშუალებები აწარმოებდნენ, ზუსტად აი ამ ნეგატიური ეფექტის გადაზღვევას უნდა ემსახურებოდეს ის ფაქტი, რომ იყოს საჯარო, ვისგან ფინანსდებოდა კონკრეტულად აი ამ პოლიტიკის გატარება და აი ამ რაღაცა აქტივობების განხორციელება. კაპიტანინო, თქვენ სამწუხაროდ ვენეციის კომისია არ გვაძლევს საშუალებას, რომ მას შევხედოთ როგორც სამართლებრივ შენიშნულს. კი ბატონო, აი თქვენ თქვით, რომ ეს არ არის სამართლებრივი დოკუმენტი, ანუ სამართლებრივი რევიზია კანონის, არამედ არის პოლიტიკური დოკუმენტი, პოლიტიკური შეფასებებით გაჯერებული, რომელსაც აქვს კონკრეტული მიზანი, რომ ქვეყანაში არსებული მუხტი კიდევ უფრო გაზარდოს და რამაც უფრო მეტი რადიკალიზაცია უნდა გამოიწვიოს პროცესების. აი თუ ამ ლოგიკას გავყვებით, ვინ დგას მაშინ ამის უკან? ვენეციის კომისია, ამის ესე ვთქვათ ინიციატორი? მოკლედ, თვალნათელი არის, რომ ეს არის პოლიტიკური გზავნილი, მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ქვეყნის შიგნით იყოს ის ატაცებული და ფაქტიურად რაღაც გარკვეული ახალი საფუძველი შეუქმნას ნებათა ღელვას, ახალი სალაპარაკო მისცეს ამ მავნებლურ ოპოზიციას, ახალი რაღაც წინაპირობები შექმნას სხვადასხვა პროტესტებისთვის, რომელიც ხშირ შემთხვევაში სამწუხარო ძალადობრებში გადაიზრდება ხოლმე ამ რიგი აქტივისტების მხრიდან ორგანიზებული ფორმებით. თუმცა ფაქტია, რომ აი ამ რაღაც ერთიან სურათს ვიღებთ, გულდასაწყვეტია ის განცხადებები, რომელიც საერთაშორისო დონეზე სხვადასხვა ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლების მხრიდან კეთდება, მათ შორის აი მთლიანი რაღაცა სურათი არის შექმნილი და წარმოდგენილი არის მთელი ნარატივი, რომელმაც უნდა დიდი წნეხი და ზეწოლა გააჩინოს როგორც ჩვენი, ანუ ამ ქვეყნის ხელისუფლების და კანონმდებლობის მიმართულებით, ასევე უდიდესი წნეხი და რაღაცა ემოციური ნებათაღელვა უნდა გამოიწვიოს საზოგადოებაში და ნამდვილად ისმის კითხვა. თუმცა ამ კითხვის პასუხისგან თავ შევიკავებ, მე თავად საზოგადოებას ვთხოვ, რომ დაფიქრდეს, რად უღირთ აი ამ
ამხელა, ასე ვთქვათ, კამპანია, ამხელა ფაქტობრივი უზუსტებები, ამხელა უხეში ჩარევა ქვეყნის სუვერენიტეტში, როდესაც ჩვენი ამ ინიციატივით მხოლოდ და მხოლოდ ვითხოვთ და მხოლოდ და მხოლოდ ვაწესებთ გამჭვირვალობის პრინციპს, რომელმაც პრინციპში ყველას უნდა მოგვცეს უფრო მეტი ინფორმაცია, რა პროცესები მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში. აი, თქვენი ამ შეფასების მიუხედავად, დაუცილებლად უნდა გამომახვილოთ ყურადღება. კი ბატონო, დაასრულეთ და შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. დიახ, ასევე მინდა რომ აი ამ თელ სურათში დავინახოთ მათ შორის ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების და საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეების, ანუ პოლიტიკოსების მონაწილეობა ქართულ პოლიტიკაში, რაც ანბანური ჭეშმარიტება არის, რომ ამგვარი უხეში ჩარევა ქვეყნის შიდა საქმეებში არის წარმოუდგენელი და მე არ ვიცი, ანუ კოლონიალურ სახელმწიფოებშიც ალბათ არ უკეთებიათ ამგვარი ქმედებები და კითხვა ისმის რამდენად ესეთი კნინობითი წარმოდგენა შეიძლება ჰქონდეთ მათ ჩვენ ქვეყანაზე, რომ ასეთი უხეში ჩარევები განახორციელონ ელემენტარული რაღაცა მარტივი და ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპის. აი ამ თემის გაგრძელება შეიძლება გამოგვადგეს სულ ცოტა ხნის წინ, მაგალითად მაიკლ როტი, ანუ ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, დედაქალაქის მერის განცხადებას გამოეხმაურა, ანუ ამჯერად თუ კი მანამდე თუ კი ხედავდით მაგალითად კონკრეტული ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების აქციებზე, ეხლა უკვე კონკრეტული პოლიტიკოსების კომენტირებას ვისმენთ. სულ ცოტა ხნის წინ გაავრცელა ეს კომენტარი მაიკლ როტმა, მაგრამ სხვა თემებზე გადავიდეთ. ეხლა თქვენ აკეთებთ შეფასებას, რომ ეს არის პოლიტიკური დოკუმენტი, რომელსაც აქვს კონკრეტული მიზანი და ქვეყანაში უფრო მეტი დაძაბულობის შექმნის, ესე ვთქვათ, საფუძველი, და ოპოზიცია ცდილობს თქვენი ამ შეფასების მიუხედავად ეს წარმოაჩინოს როგორც სამართლებრივი ვერდიქტი ამ კანონზე, რომის რუსული სულისკვეთებით არის გაჯერებული. აი, თქვენივე ლოგიკას რო გავყვეთ, მაშინ თუ ეს ვითარების კიდევ უფრო დაძაბვისთვის არის, ესე ვთქვათ, განკუთვნილი ლი შესაძლებელია ამის მიღწევა დღეს არსებული მდგომარეობით? იცით რა, არ ვიცი, ვინმე ადამიანი ჯერ კიდევ თუ არის დარჩენილი, ვინც ფიქრობს, რომ ჩვენს ოპოზიციას აზრი მოეკითხება, იმიტომ რომ ელემენტარულად მინიმუმ 4 მოწვევა არიან ეს ადამიანები ამ პარლამენტში, ის არიციან მესამე მოსმენა რას გულისხმობს, ის არიციან მესამე მოსმენა როდის დაიწყება და როდის დასრულდება, ანუ დროის ფაქტორსაც შეეზარათ, თუ ფიზიკურად ვერ მოხვდნენ ამ მესამე მოსმენაზე, ანუ ეს ნამდვილად მათივე ამორჩეველმა უნდა გაარკვიოს მათთან კომუნიკაციით, პარლამენტის წევრებს არიცნობენ, აღმოჩნდა რომ ხატია დეკანო ეს გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე სალომე ქურაზბედიანს არიცნობს და თურმე ეს სალომეს პრობლემა არის და არა ხატიას. მოკლედ, სრულ აბსურდში ვართ. ეს არის სამარცხვინო ოპოზიცია, აღარ საუბრობ იმ მაუნებლობებზე, რომელსაც ისინი აკეთებენ, და რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რომ სრულად გაცამტვერებული, რეპუტაციულად გაცამტვერებული ოპოზიცია რაღაცით უნდა სულდგმულობდეს, ამ ყველაფერს ნამდვილად ეხმარება გარედან გაკეთებული განცხადებები. სამწუხაროა, მაგრამ რეალობა არის, რომ როდესაც ეს ადამიანები უგულისხმობს საერთაშორისო აქტორები და ნაციონალური მოძრაობა, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ერთად დგანან, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოების უმრავლესობას უჩდება კითხვა, რა ინტერესებს ემსახურებიან, რა ერთობლივ ინტერესებს ემსახურებიან ისინი, და უბრალოდ აქ მოდის აქტუალური პასუხი, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. ანუ საქართველო არ გახდება ომის და ასე ვთქვათ, ბომბების ცვენის ადგილი. და თუ ვინმე ოპოზიცია მხოლოდ იმისთვის აწყობს, რომ ყველა დავალება უპირობოდ შესრულდეს და მათ შორის საქართველო თუ აქამდე არ ჩართულა ომში და ეს რისკები ავირიდეთ თავიდან და დღეს ახალგაზრდებს თუ აქვთ იმის ფუფუნება, რომ გამოვიდნენ და გააპროტესტონ და ფაქტობრივად გამოხატვის თავისუფლება სრულად გამოიყენონ, შესაძლოა იმ სხვა სცენარით უამრავ ადამიანს და ჩვენს თანამოქალაქეებს ომში მონაწილეობა მოუწევდათ, რომ არა ჩვენი გონივრული პოლიტიკა. ამიტომ ამ ყველაფერზე მე ვფიქრობ, ახალგაზრდებიც უნდა დაფიქრდნენ, უნდა დაფიქრდეს ყველა ის ადამიანი, რომელიც მისდა უნებურად ჩაერთო ამ რაღაცა ვითომ სახელმწიფოებრივ დემონსტრაციებში, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ პროცესების ესკალაციას, პროცესების დაძაბვას და რევოლუციური სცენარების განვითარებას ემსახურებოდა, მეც არაფერს. აი, ეს კანონი მხოლოდ ამ კანონის ირგვლივ განვითარებული მოვლენები უკვე დიდი ხანია გასცდა მხოლოდ კანონზე მსჯელობას. რა ვიცი, ამაზე მე მგონი ყველანი
გამომდინარე თანხდებით დასავლეთიდან გაკეთებული განცხადებებიდან გამომდინარე მით უმეტეს. ჩვენ გვაქვს გაცხადებული სტრატეგიული მიზანი, ეს არის ევროკავშირში სრულფასოვანი წევრობა. აი, ეხლა საკითხი დგას ასე. აი, მაგალითად გერმანიის ელჩის განცხადებას თუ მოისმენთ, საქართველოს რომელმაც ასეთი რამე თქვა, რომ თუ კანონი ასეთი ფორმით იქნება მიღებული, გერმანია მოლაპარაკებების გახსნა სავარაუდოდ ხარჯს ვერ დაუჭერს. მე მინდა კითხოთ, თქვენ ძალიან ოპტიმისტურად ხართ განწყობილი ხელისუფლება, მართველი გუნდი მოლაპარაკებების გახსნასთან. აი ასეთი განწყობების ფონზე კიდევ გაქვთ ოპტიმიზმი, რომ ამიმართულებით გარკვეული წინსვლა იქნება მით უმეტეს ასეთ ფონზე, როდესაც დასავლელი პარტნიორები ასეთ განცხადებებს აკეთებენ? გულდასაწყვეტი განცხადება არის, მათ შორის იმ ადამიანის მხრიდან, რომელიც საქართველოში უკვე რამდენიმე წელია არის და ძალიან კარგად იცის, რომ ხოლო პროგრესი განიცადა ქვეყანა, არა მხოლოდ იმ წინა პერიოდში, წინა წლებში, არამედ თუნდაც მისი აქ მოღვაწეობის პერიოდში, რამდენად დიდი არის იმ რეფორმების ტალღა, რომელიც სწორედ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის საქართველომ განახორციელა. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ასეთი უსამართლო განცხადებებისგან და უსამართლო ქმედებებისგან არც ადრე ვიყავით დაცული. საქართველომ სწორედაც რომ უსამართლოდ და ძალიან კონკრეტული რაღაც პოლიტიკური მიზნისთვის ალბათ ვერ მიიღო თავის დროზე კანდიდატის სტატუსი, მაშინ როდესაც უკრაინას და მოლდოვას ეს გადაეცა ყველანაირი წინაპირობის და ასე ვთქვათ ყველანაირი პირობების დაკმაყოფილების გარეშე და ეს გახსოვთ რომ ხელოვნებათა ღელვის საფუძველი გახდა, რაც ლოგიკური იყო, თუმცა ასევე ლოგიკური იყო მერე ნებისმიერი ქართველის განცდა და განწყობა, რომ ჩვენ ეს დავიმსახურეთ და უსამართლობა არის რომ არ მივიღეთ. ანუ ზუსტად იგივე განცდა იქნება ახლა, ჩვენ დავიმსახურეთ მოლაპარაკებების გახსნა და არა მხოლოდ ეხლა წლის ბოლოს, არამედ გაცილებით უფრო ადრე, ანუ იმ პროცესში, როდესაც უკრაინა და მოლდოვა გადის, ხო, ამ ყველაფერს, მაშინ როდესაც სამართლიანად უნდა მიგვეღო კანდიდატის სტატუსი თავის დროზე, ჩვენ უსამართლოდ ვიყავით დასჯილი და ეს პროცესი იყო გადავადებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება ერთიანია ამ ყველაფერში. ჩვენ გაცხადებული გვაქვს ისევე როგორც ამ ჩვენი საზოგადოების წარმომადგენელ ხელისუფლებას ჩვენი მიზანი, რომ ევროკავშირში გაწევრიანება, რომელიც კონსტიტუციით გამომყარეთ, არის ნამდვილად ის გზა, რომლისკენაც მივდივართ, თუმცა ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ამ გზაზე ქვეყანამ არ დაკარგოს ყველა ის ღირსება და არ დაკარგოს სუვერენიტეტი და თავის დამოუკიდებლობა ყველაზე უღირსი ფორმებით, რომელსაც არაერთ შემთხვევაში ახლა ვხედავთ და სამწუხარო არის, რომ ქვეყნის შიგნითაც ისტორია მეორდება და ადამიანები, რომლებიც თავიანთი მიდგომებით, თავიანთი დამოკიდებულებებით ყიდიან ქვეყანას, ყიდიან ქვეყანას იმგვარად, რომ რეპუტაციულად აზიანებენ, არასწორ ინფორმაციას, მთელ ანტიკამპანიას აწარმოებენ ქვეყნის წინააღმდეგ, ქართულ კანონს აცხადებენ რუსულად და აი მთელ აი ამ რაღაცა ბინძური პროცესების ავანგარდში არიან. ამ ადამიანებს დარწმუნებული ვარ, რომ ისევე როგორც ისტორიულად არ მიეცემათ საშუალება, რომ ქვეყანა რაღაცა კუთხით შეაფერხონ ამ წინსვლაში. თავისთავად ასევე გვახსენდება პროცესები, ეს იქნება კანდიდატის სტატუსის მიღების წინა პროცესი, როდესაც ერთმანეთს დაუწყოს გადაბრალება, ვინ უფრო ნაკლებად ავნებდა კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესში ქვეყანას და ერთმანეთის დასმენა დაიწყეს, ვინ დადიოდა იმის სათხოვნელად ჩვენს პარტნიორებთან, რომ საქართველოსთვის არ მიეცა. და ესეთივე იყო ასოცირების შეთანხმების გაფორმებისას და ყველა წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და რომელიც სახეზია, ამ ნაბიჯებს თან ახლდა ჩვენი ოპოზიციის და აი ამ ქვეყნის მავნებლების მხრიდან დიდი წნეხი და ძალისხმევა, რომ ეს წინ გადადგმული ნაბიჯები არ გაგვეხორციელა. მაგრამ ეხლა დასავლეთ პარტნიორების მხრიდან როსი ისმის ასეთი განცხადება, მე ჩემი კითხვა ამაში მდგომარეობდა, რამდენად გაქვთ ისე ოპტიმისტური მოლოდინი ამ მიმართულებით, რომ ვითარება შეიცვლება მოლაპარაკების გახსნასთან დაკავშირებით? იცით რა, რა თქმა უნდა გვაქვს მოლოდინი, რომ ვითარება უნდა შეიცვალოს. ყოველ შემთხვევაში ან სამართლიანობა ამას გვეუბნება და მთელი ეს გამოცდილება, რაც გვაქვს ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობის, ჩვენ თავისთავად არ განვიხილავთ ამ პარტნიორობას მონობად, იმიტომ რომ პარტნიორობა ნიშნავს ურთიერთგაგებას და ჩვენ არ დავიღლებით და გავაგრძელებთ იმის მტკიცებას და მათ შორის დამატებითი არგუმენტების მიწოდებას, თუ რატომ იყო გამჭვირვალობის კანონი აუცილებელი. ასევე ეს კანონი, რომელიც უკვე დაიწყებს ალბათ რამდენიმე თვეში პრაქტიკაში მუშაობას, ან დაგვანახებს,
რომ ეს არავის დისკრიმინაციას არ ემსახურება, არავის რაღაც შევიწროებას არ ემსახურება, ეს აბსურდია, რასაც ისინი ასე ვთქვათ გვაბრალებენ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია საკუთარ ქვეყანას დააბრალო რუსეთობა. ეს მე მგონი ყველაზე დიდი შეურაცხყოფა არის, რაც შენ ხალხ შეიძლება და შენი ხალხის არჩეულ ხელისუფლებას შეიძლება გაუკეთო. ამიტომ დაუბრუნდები იმ საკითხს, რომ ჩვენ არ დავიღლებით იმის მტკიცებით და წარდგენით, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ მიუღია არანაირად ანტიდასავლური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება და არ მიუღია ანტიდასავლური კანონი პირიქით, უფრო და უფრო მეტი ქვეყანა შემოუერთდება გამჭვირვალობის მოთხოვნას. ვიცით, რომ ურსულა ფონ დერ ლაიენის ერთ-ერთი საარჩევნო წინა, იცით, რომ ევროპარლამენტის არჩევნები იმართება და ერთ-ერთი წინა საარჩევნო დაპირება ზუსტადაც გამჭვირვალობას ეხება და ზუსტადაც ეხება უცხოური გავლენების გამოაშკარავებას. ეს იქნება დიპფეიკები, ეს იქნება ონლაინ სივრცეში, ეს იქნება ორგანიზაციების კუთხით, თუ სხვადასხვა ფორმით. ყველა ქვეყანას აქვს თავის სპეციფიკა. თუ ევროკავშირში, რომელსაც უკვე ძალიან კარგი ფარი აქვს აი ამ დაცულობის და ძალიან კარგი სისტემები აქვს შექმნილი, ყველაზე დიდი გამოწვევა შეიძლება ონლაინ, ასე ვთქვათ, პროპაგანდა იყოს. ჩვენ შემთხვევაში ზუსტადაც რომ ონლაინ პროპაგანდასთან ერთად სხვა გამოწვევებიც გვიდგას და ზუსტად ამ გამოწვევების საპასუხოდ არის ეს კანონი მიღებული. კანონინო, ჩვენ თითქმის მთელი ეს პერიოდი მხოლოდ ერთ საკითხს სამსჯელობთ და ბუნებრივიც არის ამ კანონის ირგვლივ განვითარებული მოვლენები, მაგრამ ამის პარალელურად ოპოზიციურ ფლანგზეც მიმდინარეობს გარკვეული პროცესები. აი, ერთიანი სის ფორმირებაზე აქტიურად დაიწყო ლაპარაკი მიხეილ სააკაშვილმა, ოპოზიციას მოუწოდებს ამის შესახებ, მაგრამ როგორც ხედავთ, ოპოზიციას, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული პოზიცია ერთიან სიესთან დაკავშირებით მაინც არ აქვს. აი, მაგალითად, ლელომ თქვა, რომ ჩვენ ერთიანი საარჩევნო სია გამარჯვების ფორმულად არ მიგვაჩნია. აი, რა პროცესებს აკვირდებით თქვენ ოპოზიციურ ფლანგზე ამ პერიოდში? პროცესები ძალიან საინტერესო არის, კიდევ უფრო მეტად დაიძაბება, რაც უფრო მიუახლოვდებით საარჩევნო პერიოდს, განსაკუთრებით ველოდები, როდესაც სალომე ზურაბიშვილი ჩაუდგება სათავეში გაერთიანებულ ოპოზიციას, იმიტომ რომ ვიცი ამ ადამიანის დესტრუქციული ხასიათი და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პირველივე შესაძლებლობაზე ისინი დიდ დაპირისპირებაში მოვლენ ერთმანეთთან, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამ ადამიანთან მუშაობა და ალბათ ნებისმიერი სხვა მასთან, ვისაც მასთან პირადად უმუშავი ამას დაადასტურებს. ამიტომ პროცესები ძალიან საინტერესოდ განვითარდება. ზუსტად აი ამ პროცესების განვითარების ეს მოდელი ახალისებს რიგ ჩვენს უცხოელ, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებს, უცხო ქვეყნების წარმომადგენლებს, რომ გარკვეული დახმარება მიაწოდონ ქართულ ოპოზიციას, იმიტომ რომ სრულიად დეგრადირებული არის მთელი ოპოზიციური ველი და ახლა კიდე სალომე ზურაბიშვილის მეთაურობით მათი გაერთიანება კიდე უფრო ერთ დიდ აბსურდის თეატრს დაემგვანება. თავისთავად ის, რომ ლელოს არ უნდა გაიგივდეს ნაციონალურ მოძრაობასთან და რაღაც მისი ფრთის ქვეშ შევიდეს, ეს ერთი არის იმის გამოვლინება, რომ ჯერ კიდევ შერჩენია რაღაცა საღი გონი და აი ამ დაბინძურებულ ამ რაღაც სისხლში გასრულ პოლიტიკურ ძალასთან არ უნდა აფილირება, მაგრამ ამას ნამდვილად ვერ მოახერხებს. ყველა პრინციპულ მომენტში ისინი ერთად იდგნენ და ნამდვილად ვერ მოატყუებს აი ამ რაღაც ტაქტიკური სვლით დამომრჩეველს. და მეორე ის არის, რომ მათ ფიზიკურად ერთმანეთში საუბარიც კი არ შეუძლიათ. აი, წარმოიდგინეთ, საზოგადოებას ატყუებენ, რომ კოალიციური მთავრობის და ხელისუფლების აუცილებლობაში, საჭიროებაში, ამ ყველაფრის სიკეთეებში აჯერებენ და კოალიციურ მთავრობამდე ელემენტარულ შეთანხმებასაც ვერ ახერხებენ, არათუ შემდეგ უკვე ამ კოალიციურად ხეთანხმებას. თქვენ დღეს ჰქონდათ ამაზეც სტატუსი ბულინგთან დაკავშირებით ქალების მიმართ, ქართული ოცნების წარმომადგენელი ქალების მიმართ და სალომე ქურაზბედიანის გამოსვლას მოჰყვა კიდევ ერთი ტალღა მიმართულებით. აი, რა იყო თქვენთვის მოულოდნელი, მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ასეთი სახის, ასე ვთქვათ, ტალღას აწყდება მართველი ძალა? გულწრფელად რო გითხრათ, მოულოდნელი ნამდვილად იყო, თუნდაც ოპოზიციონერი პარლამენტარი ქალების კომენტარები, იმიტომ რომ ისინი ფაქტურად ყოველ მეორე კვირას ჩვენთან ერთად ცხედან, ანუ ერთ სივრცეში გვიწევს ჯდომა და მიუხედავად იმისა, რომ მართლა არ ვიცი, ძალიან დაბალი წარმოდგენის ვარ მათზე, არ მოველოდი აი ამ ხელა ზიზღის ფქვევა საკუთარი კოლეგის, სალომე ქურაზბედიანის მიმართ.
მათ გამოიყენეს ყველა ანაირი რაღაც დაუშვებელი მეთოდები, ელემენტარულად ხა პოლიტიკოსები არიან და უნდა იცოდნენ, რომ რაღაცა სტანდარტი არსებობს, თუნდაც ერთმანეთთან დამოკიდებულებაში, ხო? ანუ ადამიანის, არ ვიცი, ასაკზე, გარეგნობაზე, მის მანერებს და ასე შემდეგ, ანუ ქალი პოლიტიკოსების მხრიდან აი ეს ზეწოლა და ეს სასწაული ზიზღის კამპანია, ეს იყო ნამდვილად ახალი ანტირეკორდი, რომელიც მათ შეეძლოთ დაეფუძნებინათ და ასე ვთქვათ, დაემყარებინათ. ას აქვე რა თქმა უნდა მთელი ტალღა მოყვა შემდეგ ვითომ ქალების უფლებების დამცველების ზიზღნარევი კომენტარები და მთელი ეს რაღაცა წნეხი გამომდინარე იქიდან რომ სალომე ქურაზბედიანის ბრიფინგის ტექსტში და შინაარში ვერაფერი ვერ ნახეს გასაკრიტიკებელი მიადგნენ ქალს როგორც მათთვის მათი წარმოდგენით ერთ-ერთ რაღაც მოწყვლად კატეგორიას თუმცა გარწმუნდებს რომ ქართული ოცნების წევრი ქალები საკმაოდ რეზისტენტული ვართ მათ ამ რაღაცა აუტანელი გამონათქვამების და მათ შეურაცხყოფელი გამონათქვამების მიმართ ერთადერთი მიზნიდან გამომდინარე. ჩვენ მომსახურებით ჩვენს ხალხს, ჩვენ მომსახურებით იმ მიზანს და მისიას, რომლისთვისაც ქართულმა ხალხმა მოგცა ხმა, აგუჩია და შემოგუშვა პარლამენტში და მოგცა ეს მანდატი. გასაგებია, დიდი მადლობა ნინო წილოსანი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ახლა მივესალმები ჩვენ შემდეგ სტუმარს ლადო ბოჟიაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმები ლადო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც უკვე ვიცით, მართველმა ძალამ უწოდა ამ ვენეციის კომისიის დასკვნას პოლიტიკური დოკუმენტი. აი რომ აგვიხსნათ თქვენ მაგალითად რა იქნებოდა სამართლებრივი ასპექტები რომ ყოფილიყო ამ დოკუმენტში და არ ყოფილიყო ეს პოლიტიკური, ანუ რა განასხვავებს რა ხდის მას პოლიტიკურ დოკუმენტად და რა მოლოდინი ქონდათ თქვენ, ანუ სამართლებრივი რა მინიშნებები უნდა ყოფილიყო დოკუმენტში ასახული. პირველ რიგში ალბათ საზოგადოება შევახსენოთ რა არის ვენეციის კომისია, ეს არის ევროპული საბჭოს საკონსულტაციო ორგანო, რომელშიც დამოუკიდებელი ექსპერტები, კონსტიტუციონალისტები არიან გაერთიანებული და მათი მთავარი ამოცანა არის წევრ სახელმწიფოებს დაეხმარონ სამართლებრივი საკითხების მოგვარებაში, გაუწიონ რეკომენდაციები, მიცერჩევები და მითითებები. თუმცა ის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, ნამდვილად არ გავს დამოუკიდებელი ექსპერტების ნამუშევარს, ალბათ ანაწილდეს თუ დაწერდა ასეთ ტექსტებზე გადაუგზავნი და იმიტომ რომ პოლიტიკური შეფასებების ნაწილში საერთოდ ასეთი მანდატი არ აქვს ამ კომისიას და მე არ მახსენდება არც საქართველოსთან, არც სხვა ქვეყნებთან მიმართებაში მათი რამდენიმე რეკომენდაცია, რომელიც პოლიტიკური შეფასებები უნდა იწყებოდეს და რაც ყველაზე მთავარი, ახლა ჩვენ ნახეთ არაერთი უზუსტობა, ხო? და ყველაზე მთავარი, თქვენ იცით, რომ ჩვენ ზაობა გამოთქვით, როცა კანონი იქნა მიღებული მესამე მოსმენით, რომ ზათვიყავით დავლოდებოდით ვენეციის კომისიას, გაგვეთვალისწინებდა მათი შენიშვნები, იგივე თხოვნა გვაქვს ჩვენ ეუთოოდირთან და ველოდებით, თუმცა პირველი ეს კარი ჩაკეტა სალომე ზურაბიშვილმა, როცა იცით თქვენ, რომ ვეტო დაადო და ძალიან სამორცხვინო ტექსტი გაუგზავნა საქართველოს პარლამენტს და არ ვიცი ასე დაცინვა პარლამენტის კანონის კონსტიტუციის მიხედვით იმისა, რომ ამ ხალხმა არაერთხელ დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია, ასე დამოკიდებულებას მე არ ველოდებოდი, ამიტომ დარჩა იმედი, რომ ვენეციის კომისიის დოკუმენტი იქნებოდა ის, რომელიც შეიძლება სახელმძღვანელო გამხდარი იყო ჩვენთვის და კონკრეტულ მუხლებზე მითითება, კონკრეტული რეკომენდაციები სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება, ჩანაწერი მუხთა თუ პუნქტთან მიმართებაში სასარგებლო შეიძლება გამხდარი იყო პარლამენტისთვის, აიმისოთ, რომ ვეტოს გადალახვის მერე თავა დაუბრუნდებოდი ჩვენ უკვე კანონში ცვლილებების შეტანას, იგივე სტიგმატიზაცია ახსენეთ თქვენ, იქაც არის მითითებული, ხო? ხო, აი ეს პუნქტები, რომელიც არის მოყვანილი დასკვნაში, ანუ რა საფრთხეებს და რა ესე ვთქვათ, ბარიერებს ქმნის ეს კანონი ვენეციის კომისიას, რაც აქვს ჩამოთვლილი, უარყოფით ის შედეგები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებაზე, კონფიდენციალურობის უფლებაზე, საჯარო საქმეებში მონაწილეობის უფლებაზე და ასევე დისკრიმინაციის აკრძალვაზე. ეს არ არის გამყარებული სამართლებრივად ამ დასკვნაში? ხო, ესეც ხო შეფასებითი ნაწილია, ნახეთ და შეფასებითი და არასამართლებრივად. ის შეფასებითია, ნახეთ, იმიტომ რომ სამართლებრივად დაცნილი არ არის მოყვანილი ფაქტები, რა შეიძლება კანონის კონკრეტულმა მუხლმა პუნქტმა გამოიწვიოს, რომელ შეკრებების თავისუფლებაზეა, რომელ გამოხატვის თავისუფლებაზე, რა პირადი ცხოვრების შეზღუდვა, რა საქმიანობის აკრძალვა, იქვე არის მოყვანილი, რომ განსაკუთრებულად დიდი რაოდენობა ჯარიმის და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ თუ ნახავთ იგივე სტიგმატიზაცია ვახსენეთ, როგორ ქვია, როგორ იშიფრება ფარა, როგორ იშიფრება ავსტრალიური კანონი, ყველგან პირდაპირ აგენტებზე არის საუბარი და თქვენ იცით, რომ შარშანდელისგან განსხვავებით ჩვენ სათაური შევცვალე და ერთ-ერთი ემთხვევა იმ ტერმინოლოგიას, რომელსაც თავად ევროკომისია იყენებს და აქაც კი იცით თქვენ და შევახსენებ კიდევ ერთხელ საზოგადოებას, რომ საუბარი არის ორგანიზაციების მიერ დეკლარაციის შევსებაზე,
холодам холод გამჭვირვალობაზე და იგივე პირდაპირ ითქვა რომ თურმე გამჭვირვალობა არის მისაღები და ევროპული სტანდარტი მედიებთან და სამოქალაქო სექტორთან მიმართებაში თუმცა იგივე ევროპული სასამართლო პირდაპირ ამბობს რომ პირიქით ეს საზოგადოების აღმოტებული ინტერესიდან უნდა გამომდინარეობდეს რომ ის რესურსები რაც გააჩნიათ მათ შორის პირველ რიგში ფინანსური სამოქალაქო სექტორს მედიებს რომლებიც გავლენას ახდენენ აზრის ფორმირებაზე იყოს ღია და გამჭვირვალე და ეს ეხებოდა მათ შორის ანალოგიური კანონის განმარტებას უნგრეთთან მიმართებაში. თქვენ ნახეთ რომ იგივე ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, მათ შორის საფრანგეთი, სერბეთი, სლოვაკეთი, თურქეთი, ახლა იგივე კანადა, ყველა აპირებს ასეთი კანონის მიღებას, იმიტომ რომ იმ გარემო რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ხომ, უამრავი გართულება და უამრავი პრობლემები, რომლებიც მათ შორის იგივე ევროპარლამენტის არჩევნებს შეიძლება მოყვეს და ფან დერ ლაიენმა პირდაპირ ახსენა ეს საკითხი. ახლა აღმოჩნდა რომ შანსი იმისა, რომ ჩვენ რომელიმე ქვეყნის, მაგალითად, რომელიმე სტანდარტი, რომლის მიღება შეიძლება ჩვენ ქონოდა და პირდაპირ აგვეღოთ ეს რეკომენდაციები და აგვეთვალისწინება, ეს შანსი გაუშვით და სამწუხაროდ კიდევ მეორე საკონსულტაციო ორგანო რომლის ამოცანაც არის ერთადერთი და 1990 წელს ეს კომისია სწორედ ამიტომაც შეიქმნა, რომ დახმარებოდა წელ სახელმწიფოებს სამართლებრივ კონსტიტუციურ საკითხებთან მიმართებაში. თქვენ თუ ნახავთ იქ განმარტებას ანალოგს ერთს, რომ აი ეს მუხლი ამის ნაცვლად ასე რომ ეწეროს, იქნებოდა უკეთესიო, მაშინ მე ბოდიშს მოვხდი საზოგადოებას. თუმცა კიდევ მეორე ის ფაქტები, რომლებიც კანონთან მიმართებაში იყო მოყვანილი, მანამდე აქციებთან დაკავშირებით, შეფასებების ნაწილი, კიდევ მეორე არის ყველაფერი გარდა სამართლებრივ შეფასებებს. კი ბატონო, იქ ხელისუფლება როცა ამბობს, რომ არასამთავრობოებს ვენეციის კომისიის დასკვნაში ასე ვკითხულობთ, რომ არასამთავრობოებს არ შეიძლება გამჭვირვალობა მოეთხოს. აი ეს რა შეფასების და დასკვნის საშუალებას იძლევა? ხო, ეს არის გასაკვირი. ნახეთ, წარმოიდგინეთ, როცა ჩვენ საუბრობთ გამჭვირვალობის პრინციპზე, აღმოჩნდა, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოებში უნდა არსებობდნენ კონკრეტული ჯგუფები, რომლებიც შეიძლება იყვნენ გამჭვირვალეები. ვინ არიან ესენი? სამოქალაქო სექტორი და მედია. ანუ სახელმწიფო უნდა იყოს სრულად გამჭვირვალე და თქვენ იცით, რომ ჩვენ პირველი ვართ სოფლიოში ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსში, ბიზნესი უნდა იყოს გამჭვირვალე და ყველა თეთრი ჩვენ უნდა ვიცოდეთ ბიზნესი შემოსავლებს როგორ გებულოს, მოგების გადასახადი გადაიხადოს და ასე შემდეგ. მათ შორის მესამე სექტორის ნაწილი არის პოლიტიკური პარტიები, რომელთა საქმიანობაც ასევე სრულად გამჭვირვალეა ჩვენთან და მათ შორის ბუნებრივია ყველა ქვეყანაში და ეს არის სტანდარტი და თურმე არაევროპული ყოფილი საქართველომ, რომელსაც კანდიდატის სტატუსი აქვს, მოთხოვოს სამოქალაქო სექტორს ამ ძალიან სეროზული გამოწვევების წინაშე მდგარმა ქვეყანამ ერთადერთი გამჭვირვალობა ვიცოდეთ რა თანხებს იღებენ, რა მიზნებით და რა მიზნებისთვის ხარჯავენ. იგივე ტერმინთან დაკავშირებით რა თქვას, გახსოვთ თქვენ პარლამენტში იყო საუბარი, რომ თავად შეერჩი ან ოპოზიციას ან სამოქალაქო სექტორის ნაწილს, რომელიც იყო ჩართული ამ განხილვებში, სათაური და იმ სათაურით მიგვიღო ეს კანონი, თუმცა კიდევ მეორე ბაგარი საუბარი არის დასახელებაზე ან რაიმე მუხსი ან პულსი, არამედ ზოგადად გამჭვირვალობის პრინციპზე და ვენეციის კომისია პირდაპირ ამბობს თურმე, რომ ევროპული სტანდარტი და დემოკრატია ყოფილა გამჭვირვალობა, რაც მარტივად რო თქვა, უბრალოდ ყვილი. ლადო, ამ მსჯელობის მიუხედავად ზოგადად ასამბლეის პარტნიორები ამ კანონის ამ სახით დატოვებას უკავშირებენ ჩვენს ევროპულ მომავალს და პერსპექტივას. ამიტომაც კიდევ ისმის კითხვა, რა სამართლებრივი სივრცე არსებობს კიდევ ერთხელ მოცემულ სინამდვილეში გასაგებია რომ ვეტოს დაძლევს უბრალოდ ისინი აცხადებენ ამის შესახებ, მაგრამ რა სამართლებრივი სივრცე არსებობს, რომ ის, ესე ვთქვათ, პრეტენზიები, რომელიც ისმის დასავლეთი მხრიდან მოიხსნა სამ კანონთან დაკავშირებით. აი თქვენ ეუთო ახსენეთ. გაქვთ რაიმე მოლოდინი, რომ სამართლებრივი შენიშნები ეუთოს დასკვნაში იქნება ასახული? თქვენ იცით, რომ ეუთოს მოქმედი თავმჯდომარეც იყოფებოდა ვიზიტ ქვეყანაში, შეხვდა პრემიერ-მინისტრს, იქაც ბუნებრივი ამ საკითხებზე საუბარი იყო. მათ ხარშანაც მომამზადეს გარკვეული დასკვნა იმ წინა კანონპროექტთან მიმართებაში. ახლაც იმედს ვიტოვებთ, რომ ეუთოს დასკვნა არ იქნება ისეთი პოლიტიზირებული, როგორც იყო ვენეციის კომისია. დასკვნა მთელი ნახეთ საკითხი რა არის, რომ თავად გვეუბნებიან, რომ ამ სახით ვერ უნდა დარჩეს. და იციან რომ დარჩება, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს კანონმდებლობით, ხო, ან ვეტო უნდა დაუძლოთ, რომელშიც არაფერი არ წერია და უკვე მოაწეროს ხელი არსებულ კანონპროექტს პარლამენტის თავმჯდომარემ და შევიდეს ზალაში. და სივრცე, ეს უნდა ყოფილიყო პრეზიდენტის ვეტო, რომელსაც დასავლელი პარტნიორები თუ დაეხმარებოდნენ, ხა ბუნებრივია, ყველა ხდება, რომ სალომე ზურაბიშვილი ვერ დაიწყდა ტექსტების დაწერას, ხო, ეს არ არის ასე ვთქვათ მისი პრეროგატივა, მხოლოდ აპარატია და უამრავი ადამიანი მუშაობს იქ. ეს ყოფილიყო ერთი ვერსია, რომ აი პრეზიდენტმა წარმოადგინა მოტივირებული შენიშვნები და კი ჩვენ ამ ნაწილს ვეთანხმებით და მოდი მივიღებთ. მეორე იყო მოლოდინი, რომ ვენეციის კომისია და ეს არის დასავლელი პარტნიორების მხრიდან ყველაზე მთავარი დახმარება, რომ აგერ თქვენ თუ რაღაცას ვერ არკვევთ კარგად, აგერ საერთაშორისო ექსპერტებს გიგზავნით და მათ დასკვნას და აგერ ბატონო და გაითვალისწინეთ და ეს მუხლი ასე შეცვალეთ და ეს პუნქტი ასე ჩაამატეთ ან ამოიღეთ, და გვჩება ახლა ერთი სივრცე, რომელიც იქნება, როგორც გითხარით, ეუთოოდირის მოლოდინი, თუმცა კიდევ მეორე ნებისმიერი
კანონ პროექტის ნებისმიერი წინადადება მუხლი პუნქტი არ აქვს მნიშვნელობა რა ფორმით იქნება შემოთავაზებული ამას სამოქალაქო სექტორი შემოგთავაზებს თუ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ჩვენ ვაპირებთ ვიყოთ ღია და გამჭვირვალე რაც შეეხება პერსპექტივას ხო საქართველოს ამ კანონის გარეშე დაიმსახურა თელის წარმატებები რაც გავიარეთ ასეთივე ზეწოლა იყო გახსოვთ თქვენ წინაზე ვიდრე ჩვენ კანდიდატის სტატუსს მივიღებდით თუ სააკაშოს არ გავანთავისუფლებდით თუ ომს არ დავიწყებდით თუ ჩვენ კანდიდატის სტატუსი უკვე გვაქვს და ასევე წარმატები და ღირსებით ვაპირებთ ჩვენ მივიღოთ მათ შორის მოლაპარაკების გახსნა და გავაგრძელოთ სხვა ევროკავშირის. მადლობთ ლადო ბოჟაძე საუბრობ და პირდაპირ ეთერში ასეთი იყო მოვლენთა ქრონიკა ამ დროისთვის გაიცანეთ ყველა სიახლეს იმედი ნიუჯიზა და დაელოდით ფავორ საინფორმაციო გამოშვებას 8-ზე. მე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.